ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით გამოშვებაში ნახავთ. მასობრივი ვაქცინაციის კიდევ ერთი ახალი ცენტრი, სადაც აცრისთვის წინასწარი რეგისტრაციის გავლა საჭირო არ არის. ოთხი მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა საქართველოში ეპიცენტრი ისევ სოფელი სამებაა. მასობრივი ვაქცინაციის ცენტრში, რომელიც საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე მდებარეობს, დღეს ჯანდაცვის მინისტრი იმყოფებოდა. ადგილზე 6 ამცრელი ჯგუფი მუშაობს და ყოველდღიურად 1000-ზე მეტი მოქალაქის აცრაა შესაძლებელი. მასობრივი ვაქცინაციის ცენტრში დღეს პარტია ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი მამუკა მდინარაძე მეუღლესთან, ნათია კუნჭულიასთან ერთად დაიცრა. ცენტრი ყოველდღე 10-დან 18 საათამდე იმუშავებს. მაკო ლორთქიფანიძე გვიერთდება დეტალებით. კეთი 6 სამედიცინო ბრიგადა ნიშნავს ყოველდღიურად 1000-ზე მეტ აცრი მოქალაქეს ხვალიდან ვაქცინირებულთა სტატისტიკას უკვე საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში აცრილი ადამიანები შეუერთდებიან. ცენტრმა ფუნქციონირება დღეს დილიდან დაიწყო და საკმაოდ მაღალი არის აქ მოქალაქეთა მომართვიანობა. ამას ხელს უწყობს ისიც, რომ ვაქცინაციის ამ ცენტრშიც მოქალაქეებს წინასწარი რეგისტრაციის და ჯავშნის გარეშე შეუძლიათ მოვიდნენ და აირჩიონ მათთვის სასურველი ვაქცინა. არჩევანი კი შეუძლიათ გააკეთონ სინოფარმ, სინოვაქსა და ფაიზერ შორის. ცოტა ხნის წინ აქ იმყოფებოდა ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე. პროცესს ადგილზე გაეცნო. მინისტრმა თქვა, რომ მსგავსი იმუნიზაციის ცენტრების მოწყობა იგეგმება მთელი ქვეყნის მასშტაბით და უახლოეს მომავალში ამ ფუნქციისთვის სახელმწიფო ქუთაისის აკაკი წერტლის სახელობის უნივერსიტეტსაც აითვისებს. გამტარობა სივრცეებში არის საკმაოდ მაღალი. დღესდღეობით აქ იმყოფება 3 რეგისტრატორი და 6 ამცრელი ბრიგადა. სივრცეს აქვს კიდევ საშუალება იმის, რომ მოხდეს გაფართოება და ახლობებით 600-დან 700 ადამიანამდე გამტარუნარიანობის საშუალება არსებობს. კონკრეტულად ამ უბანში მასობრივი ვაქცინაციის სივრცე არ იყო. მსგავსი ცენტრი გაიხსნა ბათუმში და ასევე შემდეგი ცენტრი დააგეგმილი არის ქუთაისში. ჩვენი მოლოდინი არის, რომ აქტივობა ახალი იქნება. დღეს პირველი დღე გქონდა და უკვე შეიმჩნევა ნაკადის დაადილის შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წინასწარი რეგისტრაციის გარეშე გამარტივებულ რეჟიმში პირადობის მოწმობით შეუძლია მოქალაქეს მოსვლა და არჩევა ვაქცინის, რომელიც მისთვის სასურველია. მასობრივი იმუნიზაციის პროცესს შეუერთდა ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე. ის ახლად გახსნილ ცენტრში საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში მეუღლესთან ერთად იმყოფებოდა და მან არჩევანი სინოფარმის ვაქცინაზე გააკეთა. მამუკა მდინარაძემ კიდევ ერთხელ მოუწოდა მოქალაქეებს ჩაერთონ ვაქცინაციის პროცესში, რადგანაც ეს არის ერთადერთი გზა, რომელიც გადის ადამიანის ჯანმრთელობასა და სიცოცხლეზე. თუ ჩემ ძალიან მცირე წვლილი შევიტან იმაში, რომ პოპულარიზაცია მოხდეს ასეთი ცენტრების და ადამიანებს დავარწმუნებთ, რომ რაც შეიძლება მეტნი უნდა აიცრან, რითაც გადავარჩენთ უამრავი ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობას, ეს მხოლოდ კარგი იქნება. საკმაოდ მოიმატა ბოლო პერიოდში მოქალაქეთა აქტივობა იმუნიზაციის პროცესში. ყოველდღიური მონაცემები დაახლოებით 25000-ის ფარგლებში მერყეობს, თუმცა სამიზნე მაჩვენებლის მისაღწევად უმჯობესია ეს რიცხვი გაიზარდოს 30000-ამდე. ტრანსპორტის შეზღუდვის პირობებში კი ყველა დიდ ამცრელ დაწესებულებამდე მოქალაქეთა გადაადგილებას სახელმწიფო უზრუნველყოფს. მასობრივი ვაქცინაციის ცენტრიდან მაკო ლორთქიფაინძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში 12 წელს ზემოთ მოსახლეობის ვაქცინაცია სავარაუდოდ შემოდგომაზე დაიწყება. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორმა განაცხადა. ამირან გამყრელი ძის თქმით, ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს ჯანმრთელობის მსოფლიო ასოციაციისა და ევროპის წამლის სააგენტოს რეკომენდაციას ელოდება. წარდეკით საკოორდინაციო საბჭოს წინაშე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, რომ შემოდგომას ჩვენ შევხვდეთ უსაფრთხო უნივერსიტეტებით, უსაფრთხო სკოლებით, მოუწოდებ თითეული სკოლის ყველა პედაგოგსა და იქ მომუშავე ადმინისტრაციულ პერსონალს, რომ შევხვდეთ ყველა აცრილი ორჯერადად სკოლის დაწყებას, რომ ჩვენი ბავშვები არ დავაინფიცირონ. კორონავირუსით 7 თვის ფეხმძიმე გარდაიცვალა. 30 წლის ქალი საავადმყოფოში მსუბუქი სიმპტომებით 27 ივლისს შეიყვანეს, თუმცა მოგვიანებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა.
მდგომარეობა გართულა იმანაც, რომ პაციენტი აცრილი არ იყო კორონავირუსის დელტა შტამი კი, როგორც ექიმები აცხადებენ, განსაკუთრებით მძიმედ მიმდინარეობს ორსულების შემთხვევაში. სამწუხაროდ ქალბატონი, გარდაცვლილი ქალბატონი არ იყო აცრილი, ამან თავისი საქმე გააკეთა, ესე ცუდი როლი ითამაშა მიმართულებით. თავდაპირველად შემოსვლისას შეფასდა როგორც სტაბილური მიმდინარეობა, მაგრამ ვიცით რა, რომ დელტა შტამი ძალიან აგრესიულობით გამოირჩევა ფეხმძიმე პოპულაციაში, მაინც გადაწყდა, რომ დაგვეტოვებინა გოგონა ჩვენთან და ესეც ვიქცევით როგორც წესი სამეანო გინეკოლოგიურ განყოფილებაში და პროტოკოლით, ეროვნული პროტოკოლით დავიწყეთ მისი მკურნალობა, როგორც არის მოწოდებული. რაღაც დროის განმავლობაში შეინიშნა, რომ მას ნელ-ნელა გაუჭირდა სუნთქვა, გახდა ჟანგბად დამოკიდებული, ჩანდა აშკარად, რომ სისხლში ჟანგბადის გაჯერების პროცენტობა იყო იმაზე დაბალი, ვიდრე ადამიანის ნორმალური ფუნქციური განვითარებისთვის საჭიროა. დროის გასვლის თანავე მისი ეს ჟანგბა დამოკიდებულება უფრო გაღრმავდა და უკვე 12 აგვისტოს რეალურად დაგვიდგა საჭიროება, რომ გოგონას დახმარებოდით ეგრეთ წოდებული CPAP მეთოდით. ეს არის ხელოვნური ვენტილატორი, გამოიყენება ამ დროს. რამდენიმე დღე მოკლედ მოხერხდა გოგონას დასტაბილურება, მაგრამ სამწუხაროდ 13 წუთში უკვე გადავიდა რეანიმაციაში და მიუხედავად დიდი ძალისხმევისა, რაც დაიხარჯა ამ შემთხვევაში, ვერანაირად ვერ მოხერხდა მისი სტაბილურობის, ესე ვთქვათ, გამყარება. იღმის საველე ჰოსპიტალი პაციენტების მისაღება დღეიდან უკვე მზად არის. ექიმები, რომლებიც საველე ჰოსპიტალში პაციენტებს უმკურნალებენ, სრულად გადამზადებულები არიან. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა. ეკატერინე ტიკარაძის თქმით, ჯანდაცვის სექტორი მაქსიმალურად ეცდება პაციენტების მართვა, მოხდეს კლინიკებში და არ დადგეს საველე ჰოსპიტალის გამოყენების აუცილებლობა. საველე ჰოსპიტალი მოწყობილი არის სრული საერთაშორისო სტანდარტების დაცვით, რაც გულისხმობს იმას, რომ COVID პანდემიის მართვის პირობებში განსაკუთრებით საჭირო არის მაქსიმალურად უზრუნველყოფილი იყოს ყველა საწოლი ჟანგბადის მიწოდებით და ამ საველე პირობებშიც ჩვენ, რა თქმა უნდა, შევძელით და მოვახერხეთ თითოეული საწოლისთვის შესაძლებლობა გავგეჩინა და გქონოთ ჟანგბადით უზრუნველყოფა. ამ ტერიტორიაზე მოთავსებული არის 2-5 ტონიანი ჟანგბადის ავზი. ექიმებს საშუალება ექნებათ, რომ მომსახურება გაუწიონ როგორც საშუალო სიმძიმის, ასევე მძიმე პაციენტებს, ვინაიდან მოწყობილი არის ინტენსიურის და რეანიმაციის ტიპის საწოლები. მნიშვნელოვანი არის ასევე, რომ ის ექიმები, რომლებიც აქ გაუწიონ პაციენტებს მომსახურებას, არიან სრულად გადამზადებულები და მათ გააჩნიათ ყველა საჭირო უნარჩვევა იმისათვის, რომ გაუწიონ პაციენტებს უსაფრთხო მომსახურება მათი ჯანმრთელობის რისკების ყველა გადაზღვევით. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ საველე ჰოსპიტალი დღეიდან მზად არის უკვე პაციენტების მისაღებად, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ დავრჩეთ არა საველე პირობებში გადმოვინაცოთ, არამედ დავრჩეთ ჰოსპიტალურ სექტორში და ყველა პაციენტმა მიიღოს ოპტიმალურად მომსახურება ჰოსპიტალურ სექტორში, ვინაიდან ზუსტად ვიაზრებ, თუ რამხელა ემოციურ სტრესს წარმოადგენს ეს პაციენტისთვის, ვინაიდან საქართველოში მსგავსი ფორმატის ჰოსპიტალი არასდროს გაშლილია არ ყოფილა იმ საომარ პირობებშიც კი, რომელიც საქართველოს არაერთხელ ქონია. შემთხვევების გავრცელების ტემპი კლავაც მაღალია, როგორც იკვეთება, ჯერჯერობით სტაბილიზაციის ნიშნები არ არის არც ერთ რეგიონში, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს პრევენციული ზომების ზედმიწევნით მკაცრად დაცვის აუცილებლობას. ქუშინ საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით კლავაც ავალდებულოა პირბადის გამოყენება ყველა სივრცეში. ზოგიერთ რეგიონში ეხა დაიწყო აღმავლობა ინფექციის და იქ არის მეტი ჰოსპიტალიზაცია შემთხვევები. მაგალითად, კახეთში არის გააქტიურებული, იმერეთში, ქვემო ქართლში და ქართლში. აი, ეს არის ის რეგიონები, სადაც დღეს მეტად აქტიურად ხდება ჰოსპიტალური სექტორის მობილიზება. ჯერჯერობით საველე ჰოსპიტლები არის თბილისში, თუმცა რა თქმა უნდა, გეგმა არსებობს იმისთვის, რომ თუ საჭირო იქნება, შესაძლებელია სხვაგანაც ამის გაკეთება. საქართველოს 6 მოქალაქე ავღანეთიდან სამშობლოში დაბრუნდა. სპეცრეისი უნგრეთიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გვიან ღამით დაეშვა. მათ აეროპორტში ოჯახის წევრებთან ერთად თავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე დახვდნენ. მინისტრის მოადგილის განცხადებით, ქაბულში რჩება საქართველოს კიდევ 16 მოქალაქე, მათი სწრაფი ევაკუაციისთვის კი ქართული მხარე აქტიურად მუშაობს.
დავალენჩი მიმდინარე მოვლენებიდან გამო სიტუაცია არ არის პროგნოზირებადი, რამაც აუცილებელი გახადა ჩვენი მოქალაქეების სამშობლოში ევაკუაციის დროულად დაბრუნების აუცილებლობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაცია აქტიურად მუშაობს ყველა უწყებასთან, საერთაშორისო პარტნიორებთან, რათა მოხდეს დამატებითი ავიარეისის ორგანიზება, რომლის საშუალებითაც უახლოეს პერიოდში ჩვენი მოქალაქეები უსაფრთხოდ სამშობლოში დაბრუნდებიან. რჩება კიდე გარკვეული რაოდენობის ადამიანები, 16 ჩვენი მოქალაქე, აქტიურად მუშაობთ იმ 16 მოქალაქის ქალაქიდან აეროპორტის ტერიტორიაზე მისაყვანად, მუშაობთ, რომ საქართველოდან ბორტი გაფრინდეს, გარკვეულ შეთვლებთან არის დაკავშირებული. თუ მოხერხდება მალე გაგზავნო ჩვენი ბორტის, ამ ბორტით გამოვიყვანთ თუ არა და რომელი რა საშუალებაც უფრო ადრე იქნება, რაც შეიძლება მალე რომ წამოვიყვანთ, იმ საშუალებას გამოვიყენებთ. კაბულიდან საქართველოს 6 მოქალაქის სამშობლოში დაბრუნება საქართველოს პრეზიდენტი ტვიტერზე ეხმაურება სალომე ზურაბიშვილი მადლობას უხდის უნგრეთს დახმარებისთვის და იმედს გამოთქვამს, რომ კაბულში დარჩენილი საქართველოს მოქალაქეები სამშობლოში მალე დაბრუნდებიან. დღეს საქართველოს ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის დაბადების დღეა. გიორგი ანწუხელიძის პიროვნულ ღირსებებზე სამშობლოსადმი ერთგულებასა და თავდადების მაგალითზე პრემიერ-მინისტრმა სოციალურ ქსელში დაწერა. გიორგი ანწუხელიძემ სასტიკ წამებას, ვაჟკაცობა და სამშობლოს ერთგულება დაუპირისპირა. ის იყო ქართული სულის სიმტკიცის განსახიერება. პატივს მივაგებ გიორგი ანწუხელიძის ხსოვნას. სწორედ მისი გმირობისა და თავდადების მსგავსმა მაგალითებმა მოიყვანა დღემდე საქართველო წერს პრემიერ-მინისტრის სოციალურ ქსელში. განცხადება გაავრცელა თბილისის მერმაც. ბედნიერია ადამიანი, რომელიც თავისი ცხოვრებით სამუდამო კვალსტოვებს ისტორიაში და მომავალ თაობებს უტოვებს ნათელ მაგალითს, თუ რას ნიშნავს სამშობლოს სიყვარული და მისთვის თავდადება. ასეთია გიორგი ანწუხელიძე, ჩვენი უახლესი ისტორიის გმირი, წერს კახაკალაძე. მე მინდა დღევანდელი გამოსვლა დავიწყო ჩვენი ეროვნული გმირის და ჩვენი სიამაყის გიორგი ანწუხელიძის დაბადების დღის მილოცვით. დიდება ჩვენს გმირებს, დიდება ჩვენს გმირს გიორგი ანწუხელიძეს, რომელმაც მართლაც თავდადების და თავგანწირვის ვაჟკაცობის ქართული გაუტეხელი სულის არნახული მაგალითი დაგვიტოვა და მართლაც ღირსეულად ჩაეწერა საქართველოს ისტორიაში, გმირების ისტორიაში. და სწორედ გიორგი ანწუხელიძის ქვეყანა არის საქართველო და არა ლაჩრების და მოღალატეების, რომლებმაც ლაჩრულად მიატოვეს ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი აგვისტოს ომში ლაჩარმა სააკაშვილმა, კაცი რომელიც იყო ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი მთავარსარდალი. თქვენ ნახეთ კარგად იმ დროს, როცა გიორგი ანწუხელიძე და მისნაირ გმირები თავს ირაბდნენ ჩვენს ქვეყანას და ჩვენ სამშობლოს, ჩვენი ხალხის და ჩვენი ტერიტორიის დაცვას, აეს მასხარა კაცი სააკაშვილი, ლაჩარი, რომელმაც მიწაზე გართხმულ აჩვენა მთელ სოფლიოს სირცხვილი და ჩვენი ერის სირცხვილი აჩვენა მთელ სოფლიოს, მისი სახით რა თქმა უნდა ამ დროს ის გარბოდა ბრძოლის ველიდან. და მაშინ, როცა მაგალითად სხვათა შორის სტუმრად იმყოფებოდა მასთან ერთად საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, მიატოვა სტუმარიც და გაიქცა და მიწაზე გართხმული დაენახა მთელ სოფლიოს. ასეთმა უღირსმა ადამიანებმა არ იციან, რომ ჩვენ ქართველები ყოველთვის ღირსებით გამოვირჩევით. ჩვენ ვართ თავისუფალი, თავისუფლების მოყვარული, ღირსეული ერი და მტკიცე და გაუტეხელი ერი. ჩვენ ვართ ანწუხელიძეების და ჩვენი გმირების ქვეყანა. და როცა ასე ექცევი საკუთარ ხალხს, რა თქმა უნდა, ხალხი პასუხს გაქცემს. და ამ ადამიანებს კიდევ რო უჩნდებათ პრეტენზია ხელისუფლებაში დაბრუნების, აი ეს არის კიდევ უფრო დიდი დანაშაული და კრიმინალი. და შემდეგ უკვირთ, როცა ჩვენ მათ ამ დანაშაულებს ვახსენებთ. რა თქმა უნდა, ყოველთვის შევახსენებთ. ყოველთვის, ყოველდღე მათივე სიტყვებით რო ვთქვა, სულ სამოვხდით ამ შეხსენებებით. იმიტომ რომ არასოდეს აღარ დაბრუნდება ის ბნელი დრო, როცა ასეთი მჩაგრული მასხარა მართავდა ქვეყანას სააკაშვილის სახით, რომელიც ახლა შესაძლოა დევნილად არის ქცეული. თქვენ ნახეთ, როგორ სამართლოდ მოიქცა კაცი, იყო 9 წელი პრეზიდენტი ჩვენი ქვეყნის, ხალხმა ესე მანდატი მის ამხელა და საკუთარი ნებით კაცმა დატოვა პასპორტი. გავიდა მოქალაქეობიდან, საკუთარი პასპორტი დატოვა, ჩააბარა, აიღო უკრაინის მოქალაქეობა. შემდეგ გააძევეს თმების წრევით, ნახეთ, ჯერ სახურავებზე დახტოდა, შემდეგ თმების წრევით გააძევეს და გუშინ გამოვიდა რაღაცეებს აქეთ კიდე ჭკუას გვარიგებს და იმუქრება. ასეთი მასხარების დრო ქვეყანაში დასრულებული, მეგობრები. და თუ ჩამოსვლა უნდა, ჩამოვიდეს. გვაქვს ხალხუხების
საკმაოდ დიდი კოლექცია შეგვიძლია რომ დავახვედროთ და კომფორტულად ვამყოფოთ ციხეში. გიორგი ანწუხელიძე კიდევ ერთხელ გაიხსენეს თანამებრძოლებმა და მშობლიურ სოფელ ქვემო ალვანში მემორიალი გვირგვინით შეამკეს თავდაცვის ძალების მეოთხე მექანიზებული ბრიგადის მოძღვარმა მამა გაბრიელ ბაქრაძემ გიორგი ანწუხელიძის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა. ეროვნული გმირის ხსოვნას პატივი მიაგეს გიორგი ანწუხელიძის სახელობის სერჟანტთა აკადემიის წარმომადგენლებმა. სამხედრო მოსამსახურეებმა მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე საქართველოს ეროვნული გმირის საფლავი ყვავილებით შეამკეს და მისი გმირობის ისტორია გაიხსენეს. მუხათგვერდის ძმათა საფლავზე იმყოფებოდნენ გიორგი ანწუხელიძის ოჯახის წევრები. განსაკუთრებული დღეა, მაგრამ ამავდროულად ძალიან მძიმეა, იმიტომ რომ მის გარეშე ხვდებით უკვე მე-13 წელია მის დაბადების დღეს და ძალიან მძიმეა ეს ჩვენთვის. ჩვენ სერჟანტთა აკადემიას გიორგი ანწუხელიძის სახელი ქვია რამდენიმე წელია. ყველა სერჟანტის სიამაყით ამოვდივართ ყოველ წელს და მივაგებთ პატივს, რა თქმა უნდა, ქეთსმოუღრით მის ოჯახს. მის გაკეთებულ საქმეს და სურვილი გვაქვს რომ არა მარტო საჯარისო სისტემაში და აკადემიაში ზოგადად და სერჟანტების კუთხით მთლიანად საქართველოში გვინდა რომ დღევანდელი ახალგაზრდობა იზრდებოდეს გიორგი ანწუხელიძის მაგალითზე. ქართული ოცნება აჭარაში მერობის კანდიდატების წარდგენას განაგრძობს. ქედის მერობისთვის როლანდ ბერიძე იბრძოლებს ის ადგილობრივებს პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ წარუდგინეს. ისაუბრეს საარჩევნო პროგრამაზე და იმ პრობლემებზე, რისი გადაჭრაც მუნიციპალიტეტში იგეგმება. პრიორიტეტია აგროტურიზმის და ინფრასტრუქტურის განვითარება. ქედ არის უნიკალური ადგილი, მართლაც იყურები ამ ულამაზეს მართლაც მხარეში და მართლაც კიდევ ერთხელ გვახსენებს თუ რამდენი ძალისხმევა მოგჭირდება ჩვენ რომ ბოლომდე დავეხმაროთ ჩვენს მოსახლეობას, დაუდგეთ გვერდში, როგორც ცენტრალური მთავრობა, ასევე ადგილობრივი ხელისუფლება, აჭარის მთავრობა და ბოლომდე ვემსახუროთ ჩვენს ხალხს. ადგილობრივი არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ახლა ვირჩევთ ახალ მერს, მერი რომელიც უნდა იყოს 24 საათის განმავლობაში ხალხის სამსახურში. ხალხის მსახური უნდა იყოს ყველა მერი და ყველა მართველი, პრემიერი იქნება თუ პარლამენტარი თუ ასე შემდეგ. და ეს არის ჩვენი ხელწერა სწორედ. გეგმავთ რომ ხარისხიანი წყალი მიეწოდებოდეს ქედას და ქედის მუნიციპალიტეტის სოფლებს. და უახლოეს ხანში ეს პროექტი დასრულდება. გაზიფიცირების პროექტი უნდა გავაგრძელოთ, დავასრულოთ და სოფლები მოვამარაგოთ. მანამდე რა თქმა უნდა ეს გამოწვევა იყო. ამას გარდა რა თქმა უნდა ჩვენ უნდა შევქმნათ დამატებით სამუშაო ადგილები. პოტენციალი გაცილებით დიდი აქვს აქაურობას, მთავარი არის და ზუსტად ეს უნდა იყოს. მერის საზრუნავი, საკრებულოს საზრუნავი, ის სიმდიდრე, რომელიც აქ არის, რომელიც მთელი ქვეყნის სიმდიდრე არის, მაქსიმალურად მივიტანოთ თითოეულ ადამიანამდე. რადგანაც აგროტურიზმს, ეკოტურიზმს ნამდვილად აქვს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და ჩემი აზრით აუცილებელიცაა ყველა ესტუმროს მთიან აჭარას. მე ყავს ძალიან ძლიერი კანდიდატი, რომლის გამარჯვებაში დარწმუნებულები ვართ პირველივე ტურში. და მე მჯერა რომ ჩვენ 4 წლის შემდეგ, როდესაც დავბრუნდებით აქ, ვისაუბრებთ კონკრეტულ შედეგებზე, რაც მერმა საკრებულომ ქართულ ოცნების გუნდმა მიაღწია ამ მუნიციპალიტეტისათვის. ადგილზე მოქალაქეებს აწუხებთ კონკრეტული პრობლემები და ამ კონკრეტულ პრობლემებს ჭირდება გადაწყვეტა ადგილობრივი თვითმართველობის მხრიდან. სწორედ ადგილობრივი თვითმართველობის ჩვენი წარმომადგენლების, მერების, საკრებულოს წევრების ეფექტურობაზეა დამოკიდებული, რამდენად სწრაფად გადაიჭრება კონკრეტულ მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემები. სწორედ ამ ნიშნით შევარჩიეთ ყველგან კანდიდატები ქედის მომავალი მერი, რომელსაც აქვს უკვე საკმარისი გამოცდილება მუნიციპალიტეტში მუშაობის და ასევე საკრებულოს ქართული ოცნების მომავალი უმრავლესობა ღირსეული ადამიანების ნაკრები, რომელიც შეძლებს რომ ქედის განვითარება აიყვანოს ახალ ეტაპზე. დიდი პასუხისმგებლობა, თუმცა ამავდროულად ვიცი თუ რაოდენ სასიამოვნოა ის მომენტი, როცა შენ შეგიძლია შენს გუნდთან ერთად შენი ხალხისთვის, შენი რეგიონისთვის, შენი მუნიციპალიტეტისთვის საქმეები გააკეთო და მე მჯერავს რომ ჩვენ ერთად ბევრ საქმეს გავაკეთებთ. ქედელებს მინდა მიმართო რომ თქვენ ნახეთ ბოლო წლების განმავლობაში რომ თქვენთან აქტიური ჩართულობით ბევრი პროექტი კეთდება და იმას ვიტოვებ რომ მომავალი 4 წელი თქვენი აქტიური ჩართულობით ჩვენ ქედას კიდევ ერთხელ ბევრ საქმეს გავაკეთებთ. ქედის შემდეგ ქართული ოცნების მერობის კანდიდატი შუახევში წარადგინეს, სადაც ამორჩეველთან ნდობის მოპოვებას ომარ ტაკიძე შეეცდება. პრიორიტეტია მაღალმთიანი აჭარის ტურისტული პოტენციალის ათვისება და რეგიონის გაძლიერება. ჩვენს მოქალაქეებს ექნებათ, რა თქმა უნდა, დააქვთ შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ ყველა ის პროგრამა, რესურსი, რომელიც მობილიზებული არის სტავრობის მხრიდან. იქნება ეს
პროგრამა, როგორიც არის იაფი აგროპროექტი, აგროკრედიტი, ასევე პროგრამა აწარმოე საქართველოში, დანერგემოვალი და ასე შემდეგ. ყველა ეს პროგრამა, რომელიც მუშაობ ჩვენი რეგიონების განსავითრებლად, ასაღორძინებლად. შუახევში ბევრი პროექტი დაფინანსდა, როგორც ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ასევე ზოგადად სოფლიმეურნეობის მიმართულებით ძალიან ბევრი პროექტი გაკეთდა. ინფრასტრუქტურაში დაიხარჯება 32 მილიარდი ლარი მთელი რეგიონების განსავითარებლად. ჩვენ ასევე დავიწყეთ ურბანული განახლების პროექტები, რომელიც გულისხმობს ყველა მუნიციპალიტეტში და ყველა ქალაქში ევროპული ტიპის ცენტრების მოწყობას, ახალი რეკრეაციული სივრცეების, ახალი ტურისტული ადგილების მოწყობას. მიმდინარეობს ეხა ტენდენცია და ეკონომიკის აღდგენა, ეს გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს, რომ ნელ-ნელა დაუბრუნდებით იმ ნიშნულს, სადაც ვიყავით და კიდევ უფრო მეტი ვიზიტორი შემოვა საქართველოში. ამისთვის ჭირდება უფრო მეტად გამართული ინფრასტრუქტურა, გზები, წყალი, ყველაფერი უნდა იყოს ხარისხიანი, ევროპული ტიპის ქალაქებად უნდა გადავაქციოთ ყველა მუნიციპალიტეტი და ყველა რაიონი და ყველა განვითარება უნდა შევიტანოთ ყველა რეგიონში. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი ამოცანა. ეს ის სიმდიდრეა, რომელიც უნდა ნახოს ყველა. როგორც ყველა ქართველმა, რა თქმა უნდა, გარე ტურიზმისთვის უნდა იყოს მომზადებული აქაურობა, ამიტომაც განსაკუთრებული მნიშვნელობისა ის პროექტები, რომელიც ჩვენ ახლა დავათვალიერეთ და კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას შეიძენს, ოდესაც დასრულდება და აქ არ არის საუბარი მხოლოდ ინვესტიციებზე, თუ რა რაოდენობის ინვესტიცია იდება, როგორც სახელმწიფო, ისე კერძო სექტორიდან, არამედ თავისი მნიშვნელობით მაქსიმალურად განსხვავებული იყოს ეს რეგიონი და მიმზიდველი აბსოლუტურად ყველასთვის იქნება საქართველოს მოქალაქე თუ უცხოეთის მოქალაქე. ტურიზმის დეპარტამენტი, რომელიც პრიორიტეტად აყენებს ამ რეგიონის განვითარებას, იმ თავის შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რომელიც გვაქვს, ნამდვილად მოიტანს შედეგს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ძლიერი თვითმმართველობა. ის მერი, რომელსაც აქვს ხედვა, რომელიც ხელს უწყობს ბოლომდე იქნას ათვისებული პოტენციალი, რა თქმა უნდა, ცენტრალურ ხელისუფლებასთან თანამშრომლობით. მიუხედავად პანდემიისა, მიუხედავად ამ ძალიან დიდი გლობალური გამოწვევისა, არც ერთი დაპირება არ დაგვიწყებია, არც ერთი საქმე, რომელიც ჰქონდა ჩაფიქრებული, არ გაჩერებულა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იქნება ბოლომდე მიყვანილი. როცა ჩვენი ოპონენტები სვამენ კითხვას, თუ რა გაკეთდა, მათო დასვან კითხვა, რა ვერ გაკეთდა. ჩვენ მიუხედავად პანდემიისა, ძალიან სწორი, ეფექტური და გაბედული გადაწყვეტილებების შედეგად შევძელით, რომ ვაქცინა ყოფილიყო ხელმისაწვდომი, ბატონი პრემიერ-მინისტრის მეთაურობით შესაძლებელი გახდა, რომ ყველას აბსოლუტურად, როგორც აჭარაში, ყველა მუნიციპალიტეტში, ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით ქონოდა ხელმისაწვდომობა, როგორც ვაქცინაზე, ასევე არც ერთი ადამიანი დაინფიცირებული არ დარჩენილიყო სახელმწიფო ზრუნვის გარეშე. ჩვენ ამ გამოწვევიდან აუცილებლად გამარჯვებული გამოვალთ მინიმალური დანაკარგებით და საზოგადოების, მთავრობის და ყველა ერთიანობით შევძლებთ, რომ ამ გამოწვევასაც ღირსეულად გაუმკლავდეთ. 2012 წლიდან მოყოლებული მთელი რიგი მიმართულებით მივახციათ ხელშესახებ შედეგებს. თუმცა ფიქრობ დამეთანხმებით, რომ მომდევნო 4 წლის განმავლობაში უნდა გაგრძელდეს კიდევ უფრო სწრაფით, დიახ, კიდევ უფრო სწრაფი ტემპით ჩვენი მუნიციპალიტეტის განვითარება. მე მზად ვარ, როგორც მერობის კანდიდატი, გავიხარჯო ბოლომდე ჩემს გუნდთან ერთად, რომ ის გამოწვევები, ის საკითხები, რომელიც თითოეულ შვახევეს, თითოეულ აკმაცხოვრეს, თითოეულ სოფელში აწუხებს, ღირსეულად მივიყვანოთ ბოლომდე. შუახევში ტურისტული პროექტების პრეზენტაციაც გაიმართა. შუახევის ტურისტული პროექტებზე ვრცლად ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით. დაგეგმილი პროექტები რეგიონს ახალ სიცოცხლეს შესძენს და ტურისტული ლოკაციებისა და ვიზიტორების რაოდენობას გაზრდის. პრეზენტაციაზე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამ 5 პროექტი წარადგინა, რომელთა საერთო ღირებულება დაახლოებით 30 750 000 ლარს შეადგენს. აღნიშნული პროექტების განხორციელება დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის. პროექტის მიხედვით ჩირუხში, ევროპაში ყველაზე გრძელი ორზოლიანი ზიპლაინი მოეწყობა, რომლის ღირებულება 10 მილიონი ლარია. ასევე მიმდინარეობს ქედისა და შუახევის მუნიციპალიტეტებზე გარდამავალი საფეხმავლო საველოსიპედო ბილიკის მოწყობა, რომელიც სათავგადასავლო ტურიზმის განვითარებას შეუწყობს ხელს. პროექტი, რომელიც ევროკავშირის ენპარდის მხარდაჭერით ხორციელდება, ოქტომბერში დასრულდება და მისი ბიუჯეტი დაახლოებით 500 000 ლარს შეადგენს. ტურიზმი უნდა გახდეს ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. არის კიდევაც ასე, იმიტომ რომ ბუნებრივად საქართველოს აქვს მიზიდულობა და ჩვენ მოგესალმებით, რეკორდული რაოდენობის ვიზიტორები მივიღეთ 2019 წელს. 9 მილიონზე მეტი ტურისტი შემოვიდა საქართველოში. ჩვენ ახლა მთავრობას აქვს შემუშავებული და ადგილობრივ მუნიციპალიტეტს აქვს ძალიან უნიკალური პროექტები შემუშავებული კერძო ტურიზმის მიმართულებით. აქ ერთ-ერთ მთავარ, ასე ვთქვათ, ტურისტულ მიზიდულობას შევქმნით სოფელ ჭვანში,
ჩვენ ახლა ვიწყებთ 10 მილიონიან პროექტს, რომელიც იქნება ძალიან მომხიბვლელი პროექტი და ძალიან ბევრ ტურისტს მოიზიდავს, როგორც ადგილობრივს, ასევე უცხოელ ტურისტებს მოიზიდავს. პრეს პრემიერს გავაცანით შუახევის მუნიციპალიტეტში მიმდინარე სპორტული და ტურისტული ობიექტების სამშენებლო სამუშაოები. მნიშვნელოვანია, რომ საერთო ჯამში 30 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება შუახევის მუნიციპალიტეტში სხვადასხვა სპორტული და ტურისტული ობიექტების მშენებლობისთვის. ეს ობიექტები მნიშვნელოვანია გამომდინარე იქიდან, რომ იქნება მიზიდულობის ახალი კერა, რაც მაღალმთიან აჭარაში უზრუნველყოფს ტურისტული ნაკადების ზრდას, რაც რა თქმა უნდა ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობაზე აისახება. გამომდინარე იქიდან, რომ ეს მოქცემ საშუალებას მნიშვნელოვნად შევინარჩუნოთ ეკონომიკური აქტივობა მაღალმთიან აჭარაში და რა თქმა უნდა გავაჩინოთ ახალი დასაქმების სამუშაო ადგილები. მერობის კანდიდატი წარადგინეს პრემიერ-მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ ხულოში, სადაც მერობისთვის ქართული ოცნებიდან მოქმედი მერი ვახტანგ ბერიძე იბრძოლებს კანდიდატის წარდგენისას სამომავლო გეგმებთან ერთად უკვე განხორციელებულ პროექტებზეც ისაუბრეს. ხულოში ძალიან ბევრი პროექტი დაფინანსდა, რომელიც მოხმარდა გზების მშენებლობას, წყალგაყვანილობას, გაზიფიცირების პროექტებს, სკოლების მშენებლობას, ბაღების რეაბილიტაციას, ამბულატორიების მშენებლობას. ეს ყველაფერი ძალიან ხელშესახებია და თვაში ხვდება თვითონ აქ მაცხოვრებელს. ამას გარდა მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი სპორტული მოედანი დაფინანსდა. ახლა ჩვენ ვიწყებთ ურბანული განახლების პროექტებს, თვითონ ქალაქში, თვითონ მუნიციპალიტეტში მოეწყობა ევროპული ტიპის ცენტრები, ასევე სკვერები, პარკები. ამას გარდა ჩვენ გვეგმავთ, რომ ახალი ტურისტული ლოკაციები მოვაწყოთ ყველა მუნიციპალიტეტში. ჩემი დავალებით ტურიზმის დეპარტამენტი და ეკონომიკის სამინისტრო მუშაობს აჭარის მთავრობასთან ერთად იმისთვის, რომ თითოეულ მუნიციპალიტეტში მართლაც გამოუკვეთოთ და ახალი ტურისტული ლოკაციები შევქმნათ. იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი დამსვენებელი ჩამოვიდეს. ხულოშიც, გოდერძიზე, მწვანე ტბასთან, ჩვენ მწვანე ტბის რეაბილიტაციას, კეთილმოწყობას ვასრულებთ ძალიან მალე. და ეს, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში აისახება ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობაზე. ულამაზესი კურორტები, ადგილები, ციხესიმაგრეები, ტბები, ჩანჩქერები, რომელიც აუცილებელია ყველა ნახოს, ჩვენმა ახალგაზრდა თაობამ ნახოს თუ რა სიმდიდრე არის, რომელიც გაგვიჩენს კიდევ უფრო დიდ შეგრძნებას, როგორ უნდა მოუფრთხილდეთ ჩვენ ქვეყანას. ქვეყანა, სადაც ზუსტად ამ სიმაღლეზე რო ამოდიხარ და გადმოხედავ ამ ამაყად მდგარ ცალკლდეებს და ტყეებს, ხვდები, რომ ეს ქვეყანა ნამდვილად თავისუფალია და ვერასოდეს ვერავინ ვერ დაგვაჩუქებს. და ამაზე რომ საუბრობ, დღეს არ შემიძლია არ ვახსენოთ ჩვენი ეროვნული გმირის, ანწო ხელიძის სახელი, რომლის დაბადების დღე არის დღეს, გმირი, რომელმაც ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობაზე თავისუფლებას შეწირა თავი. მაგალითი, რომელიც თაობებს გაჰყვება. და ზუსტადაც ხულოში, როდესაც ვიმყოფებით, ყოველთვის უნდა ვთქვათ, რომ ეს ხალხი არის ასევე მაგალითი, რა არის შრომის მოყვარეობა, სუმართმასპინძლობა, რაც ყველაზე მთავარია განვითარება. დიახაც, განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ რეგიონს უდიდესი პოტენციალი აქვს. ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ყველა ის პროექტი, ყველა ის დაპირება შევასრულოთ, რომელიც მოგეცით. ჩვენი ოპონენტები ხშირად სვამენ კითხვას, თუ რა გაკეთდა ჩვენი ხელისუფლების პირობებში. და ეს კითხვა შეიძლება შეტრიალდეს, რა ვერ გაკეთდა ან არ გაკეთდა. ეხლა რამდენიმე წუთის წინ ბატონ პრემიერ-მინისტრთან ერთად მოვინახულეთ ხულო ზარზმის მიმდინარე პროექტი, რომელიც გრაფიკის მიხედვით სრულდება და 2023 წლისთვის სამცხე ჯავახეთი ხულო მთლიანად აჭარა კიდევ უფრო ახალ შესაძლებლობებს შეიძენს. ასევე წელს ბიუჯეტის ფარგლებში ყველა ის პროგრამა, რომელიც ჰქონდა გათვალისწინებული, კიდევ უფრო მეტად გაფართოვდა, როგორც სოციალური, ასევე ჯანდაცვის მიმართულებით. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ პატრონობთ და ზრუნავთ ხულოელებზე, როგორც აქ ხულოში, ასევე იცით, რომ ოცნების ქალაქი წლის ბოლოსთვის დასრულდება და ყველას ექნება ღირსეული საცხოვრისი. სხვადასხვა პოზიციებიდან ვემსახურებოდი წლების განმავლობაში ჩემს ხულოს. 25 წელიზე მეტია ვემსახურები ხულოს და ეს ამ ხალხის სიყვარულმა, ჩემდამი დიდმა პატივისცემამ და სიყვარულმა შემაძლებინა და ორმაგად მაძლევს ძალას, რომ ვემსახურო ხულოს. ეხლა კი მეორე ვადით მერის პოზიციიდან. ამისათვის კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს ხალხს, რომელმაც მომცა ეს ძალა, თორემ მარტო ვერაფერს გავხდებოდი ვერასდროს.
Ხულო ზარზმის 5 კილომეტრიან მონაკვეთზე სამუშაობები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. გზის რეკონსტრუქციის პროცესს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე კახა კუჭავასა და აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად გაეცნო. Სამუშაობები ასევე დაწყებულია გზის 42 კილომეტრიან მონაკვეთზე. ბათუმი ახალციხის საავტომობილო გზის პროექტის სამონაკვეთად არის დაყოფილი და ჯამში რეაბილიტაცია რეკონსტრუქცია 47 კილომეტრიან გზას და 7 ხიდს ჩაუტარდება. დაიგება ორზოლიანი ასფალტ-ბეტონის საფარი. პროექტის ღირებულება დაახლოებით 110 მილიონი ლარია. განახლებული გზით ბათუმიდან ახალციხემდე მგზავრობის დრო საათნახევრით შემცირდება. Აქტიურად მიმდინარეობს ხულო ზარზმის 47 კილომეტრიანი მონაკვეთის სარეაბილიტაციო სამუშაოები. საერთოდ ჯამში 110 მილიონი ლარი დაიხარჯება აღნიშნულ პროექტის ფარგლებში. გათვალისწინებულია ხელოვნური ნაგებობების სრულად გამოცვლა, საფარის სრულად გამოცვლა, ასევე უსაფრთხოების ნორმების გაუმჯობესება და იმ პარამეტრების გაუმჯობესება, რომელიც არის შიდა სახელმწიფოებრივი გზების სტანდარტების მიხედვით გათვალისწინებული. Ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით დაბოლოთ. Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ გამოშვებას. თბილსერვის ჯგუფში სიცრუეს უწოდებენ მთავარი არხის ეთერში მათი კომპანიის თანამშრომლების ირაკლი ბაღდავაძისა და ალბერტ სარქესოვის მიერ გავრცელებულ ბრალდებებს. კომპანიის დირექტორის თქმით, მათ მიერ მოყოლილი ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. კომპანიაში ასევე განმარტავენ, რომ სიცრუე ინფორმაცია იმის შესახებ, თითქოს ფორმების შეკერვასთან რაიმე კავშირი ჰქონდეს კახა კალაძის მეუღლეს ანუკი არეშიძეს. დღეს ანუკი არეშიძეც გამოეხმაურა ამ ფაქტს სოციალურ ქსელში და აღნიშნა, რომ თბილსერვის ჯგუფთან მის ბრენდს არანაირი კავშირი არ აქვს. ეს არის სისულელე ვინმე შეერა, ეხლა რომ ანუკი არეშიძე გვიკერავს ჩვენ ფორმებს. მე მგონი არ უნდა დაიჯეროს, იმიტომ რომ ეს არის აბსურდული ბრალდება. ამ პიროვნებას გასული წლის განმავლობაში სამჯერ აქვს მიღებული მთლიანი კომპლექტაცია ფორმების. ანუ ის, რომ რამოდენიმე წელიწადი მათ ფორმები არ დარიგებიათ და ასე შემდეგ, ესეც ძალიან დიდი ტყუილის ერთ-ერთი კომპონენტი გახლავთ. შევადგინეთ იმ ტიპის დიზაინის ფორმები, როგორიც მათ სურს და იმ მატერიის. მაგალითად, სადმა ქონდეს ჯიბე, ხელშეკრულება გაფორმებული არ და ფორმების მოწოდება დაიწყება ეტაპობრივად 1 სექტემბრიდან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბოლნისის რაიონის აქტივისტების დიდი ნაწილი თვითმმართველობის არჩევნებს ბოიკოტს უცხადებს. აქტივისტებმა დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართეს და განაცხადეს, რომ პარტიაში რჩებიან, თუმცა არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებენ. ასევე არჩაერთვებიან წინა საარჩევნო პროცესებში. პარტიის ერთ-ერთი წევრი, რომელიც საარჩევნო პროცესებს გაემიჯნა, ამბობს, რომ პარტიაში პატივს არ სცემენ. მათივე განცხადებით, საარჩევნო სიაში არც ერთი ის ადამიანი არ მოხვდა, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს არჩევნებზე აქტიურად იცავდნენ. მათი განმარტებით, საარჩევნო პროცესში 20 სოფლის 30-მდე კოორდინატორი აღარ ჩაერთვება. მათ შორის არის არეფი უსუბოვი, რომელიც საპარლამენტო არჩევნების დროს ნახიდურში მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებაში ფიგურირებდა. ნაციონალური მოძრაობა ჩვენ წლებია ვიყავით ნაციონალური მოძრაობის რიგებში, ვიყავით მათი აქტიური მხარდამჭერები. კარგად გახსოვთ, როგორი გადადებულები ვიყავით შარშანდელ არჩევნებზე, რამდენ ბრძოლას გაუძელით. ჩვენთვის მიუღებელია შევეგუოთ იმას, რაც ხდება დღეს პარტიაში. პარტიას არ ვტოვებთ, თუმცა ვემიჯნებით თვითმმართველობის არჩევნებს. არ მივიღებთ არც წინა საარჩევნო კამპანიაში, არც ხმის მიცემის პროცესში მონაწილეობას. ჩვენს ამ პოზიციას ბოლნისში 15-მდე სოფლის მოსახლეობა უჭერს მხარს. ჩვენც არ იქნება არჩევნებში, არც სხვა პარტიაში არ გადავალ, იქნება სახში, არჩევნებში ჩვენც არ მიდიან. 20 სოფლის აქტივისტები არ იქნება ჩვენ არჩევნებში. წინა საარჩევნო კამპანია უკვე აქტიურ ფაზაშია. არჩევნებამდე 46 დღე რჩება. ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი აცხადებს, რომ ქართული ოცნება არჩევნებს წააგებს. ნიკამელია დარწმუნებულია, რომ მართველი პარტია 40%-ს ვერ მიუახლოვდება. როგორია ნიკამელიას ამ განცხადებაზე პოლიტიკური შეფასებები, სოფო ბერიძე გვერდდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. კეთი, ალბათ არავისთვის მოულოდნელი არ იქნება, თუ გეტყვით, რომ ნიკამელიას მსგავსი შინაარსის განცხადებებს აკეთებენ სხვა ოპოზიციური პარტიებიც და ისინი ირწმუნებიან, რომ თვითმმართველობის არჩევნებზე ჯამურად ოპოზიცია მართულ პარტიასთან შედარებით მეთხმას მიიღებს. თუმცა საინტერესო არის, ზე ჩვენ მათ ვეკითხებით, რა არის მათი კონკრეტული პროგნოზი კონკრეტულად საკუთარ პარტიებთან მიმართებაში. ყველა მათგანი ასეთი პროგნოზებისაგან თავს იკავებს, მაშინ როდესაც მართველი პარტიის შემთხვევაში კონკრეტულ ციფრებზე
საუბრობენ და ირწმუნებიან, რომ ასეთი განცხადებების დროს საკუთარ შიდაკვლევებს ეყრდნობიან. ეს ხელისუფლება ახლოსაც ვერ მიუახლოვდება 40%. ამაში როგორც არასოდეს ისე ვარ დარწმუნებული, რატო ვარ დარწმუნებული? იმიტომ რომ ადამიანებთან მაქვს შეხება და ვგრძნობ მათ ხარდაჭერას. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ჩვენს ამომრჩევლებს ვთხოვოთ ის, რომ დაგვეხმარონ იმაში, რომ გავიმეოროთ გასული წლის შედეგი, ან უფრო მეტი მივახციოთ. უფრო მეტი ნებისმიერზე ვართ თანხა. US შედეგის გამეორება და გაუმჯობესება, ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ გავაუმჯობესებთ ამ შედეგს. ჩვენთვის მე მგონი იქნება ძალიან საპატიო ამ პირობებში, რა პირობებშიც მოგვიწია პოლიტიკური ცხოვრება. მესამე ძალის საარჩევნო გათვლები არის, რომ დავდოთ მაქსიმალურად ის შედეგი, რომ რეალური ალტერნატივა შეიქმნას უკვე არსებული ორი ძალის. ეს არის ჩვენი გათვლა. ჩვენ რა თქმა უნდა ვატარებთ კვლევებს ამ კვლევებით, ისევე როგორც საერთაშორისო კვლევებით, რაც გამოქვეყნდა უმეტესობა, რა თქმა უნდა ქართული ოცნება ვერ აიღებს 53%. 40%-ზე ნაკლებს ვარაუდობ. კვლევებით დაახლოებით 30%-ის ფარგლებში აქვს. ჩვენ ველოდები უფრო მაღალ შედეგს, ბუნებრივია, ვიდრე ქონდა გასულ წელს და ჩვენ ყველა კვლევა გვაჩვენებს, რომ ჩვენი ამოჩვევილი ჩვენთან არის, ჩვენ განვიცადეთ ზრდა. ძალიან ნათლად უკვე იკვეთება ყველა დამოკიდებულ კვლევაში ის, რომ ქართული ოცნება არათუ 53%-ს ვერ აიღებს, არამედ მნიშვნელოვნად ჩამოვარდება ამ მისთვის საცოცხლოდ აუცილებელ ნიშნულს იმ ფონზე, რომელსაც სხვადასხვა ნახევარში ქვეყანაში არის არჩევები და იმის გათვალისწინებით, რომ ქართული ოცნება არის მმართველი გუნდი ჩვენი ქვეყნისა, მათ აქვთ ისტორიულად რეკორდულად დაბალი მაჩვენებელი. ნიკამელიას განცხადების პასუხად მართული პარტია ნაციონალურ მოძრაობას მოუწოდებს გამოაქვეყნონ საკუთარი წინა საარჩევნო კვლევები და ამ მრჩევლს ესაუბრონ არა მხოლოდ პოლიტიკური განცხადებებით, არამედ კონკრეტული მტკიცებულებებით. ქართული ოცნება საპასუხოდ ამბობს იმას, რომ თვითმართველობის არჩევნებზე გარანტირებული არის, რომ გამარჯვება სწორედ მათ სასარგებლოდ იქნება. ნიკამელია თუ აცხადებს, რომ ჩვენ მოვიგეთ ამ არჩევნებს, ამას კომენტარიც აღარ ჭირდება, მაგრამ ჯობია, რომ თავიანთი კვლევები გამოაქვეყნონ, ისევე როგორც ეს ჩვენ გავაკეთეთ. ისინი არ ამხელენ იმ კვლევებს, იმიტომ რომ რეალურ თუ იყვიან რეალურ ციფრებს, ზუსტად ის ციფრები იქნება, რაც ერთი მხრივ გორბმა გამოაქვეყნა და მეორე მხრივ ჩვენი პარტიული კვლევის შედეგად გაიგო საზოგადოება. მაგედან გამომდინარე, ეს ყველაფერი პიარული ნაწილია, გასაგებია, ასე უნდა თქვას. თან მან სააკაშვილის მესიჯებით უნდა გაიმეოროს, მიუხედავად იმისა, რომ დაპირისპირებულები არიან და გუნდში განხეთქილებაა სერიოზული, სხვა გზა მათ არ აქვთ, მაგრამ რეალურად ქართული ოცნება დამაჯერებლად გაიმარჯვებს ამარჩევნებში, იმიტომ რომ მხოლოდ ის კი არ არის, ვინმე ის გაახმოვანებს მიშას თუ სხვისას, არამედ ის არის, რა ხდება სინამდვილეში და რას აკეთებენ ჩვენი ოპონენტები. როგორც ჩანს, ისინი ვარაუდობენ, რომ ესეთი განცხადებებით რაღაცა ვიღაცას მოიმხრობენ, ისე თვითონაც ძალიან კარგად ხდებიან, რომ უბრალოდ არავითარი პერსპექტივა არ გააჩნიათ იმისთვის, რომ რაიმე გამარჯვებისას თქვით მოლოდინი ჰქონდეთ. რეალურად უკონკურენტო კანდიდატები არიან ყველგან პრაქტიკულად წარდგენილი და საკუთარ შანსებზეც ისაუბროს უბრალოდ ყველა გამოთვლებით და ყველა ვარაუდებით. მაგალითად თვითონ მელიას, სადაც აქვს კანდიდატურა წარმოყენებული თბილისის მერობაზე, იქ არ ვიცი, ნუ რამდენ ჯერადი უპირატესობა აქვს ქართული ოცნების კანდიდატს და ასეთ ფონზე რაღაცა ხმამაღალი განცხადებების კეთება, მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ უტაქტოა, არ მგონია, რომ უბრალოდ ეს შედეგიანი აღმოჩნდეს. არჩევნებამდე 45 დღით ადრე საარჩევნო პროგნოზები თავად პოლიტიკური პარტიებისაგან, დეტალებს მთავარ გამოშვებაში მოგიყვებით. მადლობა, ეს სოფო ბერიძე იყო. საქართველოში მიწის ზრა მოხდა ბიძგები თბილისის დროით 13:41-ზე დაფიქსირდა სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის პირველადი ინფორმაციით. მიწისძვრის ეპიცენტრი ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის სოფელ სამებასთან იყო. მიწისძვრის სიძლიერემ პირველადი მონაცემებით 4 მაგნიტუდა შეადგინა. საქართველოში ბოლო პერიოდში მიწისქვეშა ბიძგები რამდენჯერმე დაფიქსირდა და თითქმის ყველა შემთხვევაში ეპიცენტრი სოფელ სამებასთან არის. ნამდვილად გაზრდილი რაოდენობა მიწისძვრების. ივნისის თვიდან მოყოლებული დაახლოებით 3000-მდე ეპიცენტრი გვაქვს სოფელ სამების მიმდებარე ტერიტორიასთან, თუმცა უმეტესობა არ არის ადამიანის შეგრძნებადი. შეგრძნებადი 3-ზე მეტი მაგნიტუდით, რომელიც გვაქვს, დაახლოებით ხვდება, ვითვლით, დაახლოებით 35-16-მდე მიწისძვრას, რომელიც მიეკუთვნება პატარა კლასის მიწისძვრებს და მოსახლეობისთვის არ წარმოადგენს საშიშროებას.
მკაცრი წესები, სასტიკი ტაქტიკა, საჯარო ჩაქოლვები, უფლებო ქალები. ასეთი იყო ტალიბანის მართლობა 20 წლის წინ ავღანეთში. განსხვავდება თუ არა ამჟამინდელი ტალიბანი და მისი პოლიტიკა? ეს არის მთავარი კითხვა, რომელზე პასუხიც საერთაშორისო საზოგადოებას ჯერ არ აქვს. ქვეყნიდან განდევნილი ტალიბანის პოლიტიკური ლიდერები ავღანეთს ახალი მთავრობის ფორმირების მიზნით უბრუნდებიან. რისი შიში აქვს ავღანეთის მოსახლეობას და რა გეგმები აქვს ტალიბებს, ნახეთ სიუჟეტში. 1996 წლიდან 2001 წლამდე ტალიბანის მმართველობისას ავღანელებს სასტიკი ფუნდამენტალიზმის პირობებში უწევდათ ცხოვრება. ქალებს ეკრძალებოდათ სკოლებსა და კინოთეატრებში, სიარული მათი სხეული ბურქაში იმალებოდა, იკრძალებოდა ტელევიზია, მუსიკა და სხვა გასართობის საშუალებები, ხდებოდა ადამიანთა საჯაროდ ჩაქოლვა და სიკვდილით დასჯა. შეიცვალა თუ არა ტალიბანი 20 წლის შემდეგ? ბოლოს, როცა ტალიბანი მართველობაში მოვიდა, მათ მრავალი დაპირება ჰქონდათ, არამხოლოდ ქალების მისამართით, არამედ მთელი მოსახლეობისთვის. ამბობდნენ, რომ ყველაფერი ხალხის საკეთილდღეოდ მოხდებოდა. ამ წუთას არაერთი აქტივისტი ქალი ავღანეთში ტალიბანის შიშით იმალება. ვფიქრობ, თუ ამ ტალიბანს სივრცეს მივცემთ, დავინახავთ, რომ ისინი უფრო გონივრულები არიან. თუმცა მუდამ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არ არის ჰომოგენური ორგანიზაცია. ტალიბანი სხვადასხვა ტომთა დაჯგუფებაა. მათი ზოგიერთი ქცევა შეიძლება არ შეესაბამებოდეს ქვეყნისთვის სასურველ პოლიტიკურ მომავალს. ავღანეთი დღეს ტალიბების ხელშია და ისინი კვლავ დაპირებებს იძლევიან. თავისუფლების და დამოუკიდებლობის მიღწევა ყველა ერის ლეგიტიმური უფლება. სამშობლო გავათავისუფლეთ და ისლამურ ემირატს აღარ ექნება მტრული პოლიტიკა. ჩვენ აღარ გსურს, რომ ავღანეთი საბრძოლო ველი იყოს. ომი დასრულდა. ჩვენ შევიწყალებთ ყველას, ვინც ჯიჰადის წინააღმდეგ იბრძოდა. ქალებს ექნებათ როგორც მუშაობის, ასევე სხვა აქტივობების უფლება. მათ უფლებებს დავიცავთ ისლამური კანონის ფარგლებში. ჩვენ ასევე ვუზრუნველყოფთ უსაფრთხოებას მათთვის, ვინც უცხო ურძალებთან მუშაობდა. ესენი იყვნენ თარჯიმნები და სხვა პროფესიის ადამიანები. რა სახის განათლებაზე ექნებათ წვდომა ქალებს ან რა პროფესიით იმუშავებენ? ტალიბანის მართლობის პირობებში ახალი წესებისა და შეზღუდვების შესახებ დეტალები ჯერ უცნობია. ქაბულში ქალებმა საპროტესტო აქციაც გამართეს. ტალიბანი ამბობს, რომ გოგონებს ექნებათ უფლება ისწავლონ, თუმცა როგორ განათლებაზეა საუბარი? ზოგადი განათლება იქნება ხელმისაწვდომი, თუ მხოლოდ ყურანის სწავლებასა და შარიატზეა საუბარი. ასევე ამბობენ, რომ ქალებს ექნებათ მუშაობის უფლება, თუმცა აქ შესაძლოა მეჩეთის სასწავლებელში მუშაობა იგულისხმება, რაც ვერ შეცვლის სხვა პროფესიებს, რომლებიც სჭირდებათ ჩვენს ქალებს და ქვეყანას. არაპროგნოზირებადი პირობებისა და ბუნდოვანი მომავლის ფონზე ავღანეთს უცხოელები და ადგილობრივები ტოვებენ ავღანეთიდან. რეპატრირებულებით სავსე სამხედრო თვითმფრინავი დაეშვა ინგლისში. გერმანია კი ქაბულიდან ხალხის ევაკუაციას ლუფთანზას თვითმფრინავით ახორციელებს. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ძირითადი პერსონალი ქაბულიდან ევაკუირებულია, დანარჩენი კი ადგილზე რჩება, რათა ამერიკის მოქალაქეებისა და ავღანელი მოკავშირეების უსაფრთხო ევაკუაცია უზრუნველყონ. Our team is working hand in glove. ჩვენი რესურსების მაქსიმალურ მობილიზებას ვახდენთ, რომ მოახერხოთ ამერიკის მოქალაქეების და ავღანელი სპეცემიგრანტების გადაყვანა. ჩვენი მისია ზოგიერთ შემთხვევაში პირთა რეპატრიაციას ან მესამე ქვეყნებში გადაყვანას ითვალისწინებს. ვცდილობთ, რაც შეიძლება მეტი ადამიანი წამოვიყვანოთ. ავღანელები და დასავლეთის ქვეყნების მოქალაქეები ქაბულიდან გარბიან, ტალიბანის განდევნილი პოლიტიკური ლიდერები კი ყატარიდან ავღანეთში დაბრუნდნენ. ტალიბები მთავრობის ფორმირებაზე აქტიურად მუშაობენ და პირობას დებენ, რომ სამთავრობო ოფისები მალე ამუშავდება. თანამშრომლები, მათ შორის ქალები, სამსახურში დაბრუნდებიან, თუმცა იმ სფეროში იმუშავებენ, რაც ისლამური კანონით მათთვის ნებადართულია. ქრონიკა 17 საათზე დღეს ამით დასრულებულია. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსჩიზე. ნახვამდის.